ჯუმის ანბოქსინგი. ბევრი პროდუქტები არ არის მეგობრებო, მაგრამ ისეთი რაღაცებია, მინდოდა რომ თქვენთვისაც გამეზიარებინა. დავიწყოთ ყველაზე დიდი ამანათით და ეს არის არც მეტი, არც ნაკლები თეფში. მაგრამ უბრალო თეფში არ გეგონათ. რაშია ეხა ამის გამოყენების არსი? ეს არის ჰარვარდის თეფში, ერთ ნაწილზე ვდებთ ბოსტნეულს, მეორე ნაწილზე ვდებთ ცილას, კვერცხი, ხორცი და ასე შემდეგ და მესამე ნაწილას ვდებთ ნახშირწყალს. გამიგია, რომ საკვების მსგავსი გადანაწილებით ძალიან კარგად ჯანსაღდება ორგანიზმი და ყველაფრისთვის სასარგებლოა. შემდეგი პროდუქტი არის მეგობრებო წამწამები და ნახეთ როგორი წამწამები ჩამომივიდა. ნამდვილად არ მეგონა თუ ამ ხელები იქნებოდა და თან სიდიდეს ხომ გააჩნია მეგობრებო, ნახეთ როგორი გაბუძგული წამწამებია, რად მინდოდა ასეთი. შეხედეთ უბრალოდ სად ჩემი თვალი და სად ეს წამწამი, აი მართლა ვისთვისაა გათვლილი არ ვიცი. ერთი სიტყვით ხერხი ჯობია ღონესაო და გადავჭერი ეს წამწამები, მოვაჭერი კუთხეები და ის კუთხეები დავიკარი გარე კუთხეში და მე მგონი ლამაზი გამოვიდა საბოლოოდ. და მეგობრებო, ავიხდინე ოცნება როგორც იქნა და გამოვწერე ლინზები. უბრალო ლინზები არა, ეს არის მეგობრებო მწვანე ლინზები. თქვენ ვერ წარმოიდგენთ მე როგორ ვოცნებოდი მწვანე თვალებზე ბავშვობიდან და აი იმედია მოვირგებ ამ ლინზებს და აი რომელიმე ვიდეოში ერთად ვნახოთ თუ რა გამოვა.